Bij mij dat dress, hoe is dat ook, dat is een maxorbel. Dresse, je hebt ook niet zo'n universiteit. Toen heb ik een kopie van de dress, op de sets, je hebt die universiteit. Het lepje, is ik ook als graag samus da, tsameti, tseli, pirveli september. Pirveli lectie, ik ook, katsnobiti lectie, zodat kleine nakadies reboda. Τα πουνεμπρίβια, εσ κάτσνομπιτη λεκτία, εσ άλλη κορομέλη με δισциπλίνη σε σάχεπ, τσαρμοντγένελη ινφορμάτσια τα μασάλα, εσ είχο ινφορμάτσια φακουλτατή σε σάχεπ, μη στρουκτούραζε, κατεδρέψε, δε άσε σέντεκ. Αν πουνεμπρίβια, εσ λεκτία τσάικιτχα, μασίντελμα δέκανμα, οικονομικό μετσνέρεμα τα δόκτωρμα, προπεσόρμα γιβί τσάνουκουάτσε. Λεκτίες, ამ ლექციას ესწრებოდნენ კათედრის გამგეები, ისეთი ცნობილი მეცნიერები, როგორიც იყვნენ აკადემიკოსი ვასილ ჩანტლაძე, პროფესორი პანცხავა, არჩილ პანცხავა, პროფესორი სერგი ბერაძე, პროფესორი შოთა ბერაძე. მათ ლექციის სერგი მონათხრობიდან მე პირველივე დღეს მივიღე საკმაოდ დიდი ინფორმაცია მიმართულებების კათედრების საქმიანობის შესახებ. Და კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ჩემი არჩევანი, როდესაც მე გადავწყვიტე თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩაბარება და შესვლა, იყო სწორი. Ну, ბუნებრივია, პირველი დღე ყველაზე დასამახსოვრებელია, მაგრამ მომდევნო პერიოდი ჩემი სწავლისა უნივერსიტეტში ასევე მნიშვნელოვანი იყო, გასახსენებელია ჩემთვის. ეს იყო ეკონომიკური თეორიის ძირითადი საკითხების დაუფლება, ეს იყო ეკონომიკის და ეკონომიკურ მოძღვრებათა ისტორიის საკითხების შესწავლა, ეს იყო ფინანსების თეორიისა და ფინანსების და კრედიტის საკითხების შესწავლა და სხვა საკითხები, პრობლემები, რომელიც ახასიათებს ისეთ მნიშვნელოვან დარგს, როგორიც არის ეკონომიკური მეცნიერება. Და შედეგი ამ სწავლისა 5 წლისა იყო ის, რომ მე გადავწყვიტე გამეგზელებინა სწავლა ასპირანტურაში, შემდგომ დოქტორანტურაში, ანუ პრაქტიკულად დავიუფლებოდი ამ მიმართულებას ეკონომიკურ მეცნიერებას. დღეს, როდესაც უკვე 40 წელზე მეტია გასული, რაც მე ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჩემი საქმიანობით მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ იმ დროს, იმ წელს და იმ წელს მივიღე აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში. გარდა ამისა, ამ სპეციალობამ მე მომცა საშუალება უკვე ფართე ასპარეზზე გასულიყავი. მე მქონდა და დღესაც მაქვს ურთიერთობა ეკონომისტ მეცნიერებთან უცხოეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში, მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ჩვენ მუდმივ რეჟიმში, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთმანეთთან ცვლით ინფორმაციას იმ პრობლემების შესახებ, იმ მიღწევების შესახებ, რაც არსებობს დღევანდელ ეკონომიკურ მეცნიერებაში. ნათქვამია, რომ ატომი არის განუსაზღვრელი, მაგრამ ეკონომიკაც არის განუსაზღვრელი იმდენად, რამდენადაც კიდევ ბევრი საკითხია გადასაწყვეტი და ჩემი დანახულიდან მე ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ დაიუფლონ, ჩააბარონ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტზე, დაიუფლონ ამ მეცნიერებას, რათა საბოლოო ჯამში ხელი შეუწყონ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის და საბოლოო ჯამში ქვეყნის განვითარებას. Ეს არის ჩემი ძალიან ისეთი მოწოდებას ვერ დაუძახებ, ძალიან მოკლე ესე იგი მოწოდება სტუდენტებისათვის, მომავალი სტუდენტებისათვის და დღევანდელი ჩემი პოზიციიდანაც მე კიდევ ერთხელ ამას ვადასტურებ. აი ეს მოკლედ რაც მე მინდა მეთქვა თქვენთან და მომავალი შეხვედრების სტუდენტებთან მე კიდევ ერთხელ ამის შესახებ ვისაუბრებ მათთან.